აი ესე გამოიყურება ავტომობილი ფარული დაზიანება. ნუ იფიქრებდით რომ მხოლოდ ეს არის დაზიანება. უბრალოდ გამოჭიმა ამას არ შორის რა, უნდა მოიჭრას. მოგესალმებით, მეგობრებო, კასტომერიდან. დღეს ყავს X6. აქედან რავი, საკმაოდ კარგად გამოიყურება, მაგრამ მეორე მხარეზე ნამდვილად ვერ ვიტყოდით იგივეს. ნუ იფიქრებდით რომ მხოლოდ ეს არის დაზიანებული ეს ზედანაწილი. აქ ეს, მაგრამ ეგ არ არის პრობლემა. პრობლემა არის აი აქ. აი ეს ნაწილი არის საკმაოდ შიგნით შეტანილი, შეხედეთ როგორი დეფორმირებული აქვს. და ეს არის სულ ნაცნობი მეტალი. ძალიან მყარი არის და ძალიან ძნელია ამ დეტალის გამოჭიმა და გამოქაჩო აქეთკენ. გარდა ამისა, ეს რო შიგნით შევიდა, თლიანი კარები დეფორმაციაში არის. ძალიან და ესეც გარეთაა გამოტანილი. კარებები გასასწორებელი არის, ეს ორივე კარები სწორდება, უნდა გავასწოროთ, მოგიტანს კაპოტს, კრილოს, წინა ბამპერს, ეს ცხვირი გადავზომე და 3 სანტიმეტრით არის წასული იქით მხარეს, ნუ გასაგებია და აქედან კიდე რა ვიცი, ხა დავშალეთ, ახლა აქედან აი ეს ჩანს ეს დაჭეჭყილი დეტალები და ეს ჩაშკაც შიგნით არის ამორტიზატორი შესული. დაჭეჭყილია სულ. ეს უნდა შეიცვალოს ეს გარე დეტალი, თორე აქ ისე არ გამოამის, გამოიჭიმება. არ ეყოფა ეს უბრალოდ გამოჭიმა ამას არ შორის რა, უნდა მოიჭრას ეს დეტალები გასწორდეს და ახალით ჩანაცვლდეს წესი და რიგით ეგრე არის საჭირო. ნახოთ რა ვიცი პატრონი როგორც მოიფიქრებს იმის მიხედვით ვიზავ. ნუ იდეაში ამას უნდა ყველა ვარიანტში გამოჭიმა და ჩაკერება ახლის. ხო, ცოტა ისეთი იშვიათი ის არის რომ არის ეს დრაივი. ანუ ეს ჯიპი არის უკანა წამყვანი. შვენიერი საფლით, წითელი ფერის. ემის საჭით. მოკლედ, უკვე ამის ჯერი დადგა, ახლა რობოტზე ავიყვანთ და დავიწყებთ ამ ავტომობილზე მუშაობას. მოკლედ, მომდევნო დღე არის. ვაგრძელებთ მუშაობას X6-ზე. ეხლა რა ეტაპზე ვართ გაჩვენებთ. დავიწყეთ გამოსუფთავება ამ დეტალების, გერმეტიკებს ვაცლით, რომ აი ეს წერტილები გამოჩნდეს და ამოსვერლოთ. კიდევ ერთხელ განმეორდებ, ეს არის ნაწითობი მეტალი და ძალიან ძნელია, ამოსვერლოაც კი ძნელი არის, არამთუ ზოგადად გაჭიმა და მისი გასწორება. აქედან შიგნიდან ეს კიდე შეგახედეთ, შეხედეთ, სად არის შემოსული ეს აქეთ, ამხელად არის შემოსული. და მოკლედ კიდე ჩაგერთვებით და გაჩვენებთ წინსვლა როგორ ხდება. ამას ბოლოს გავაკეთებთ. შეგახედეთ რა ეტაპზე ვართ. ეს გარე ფირფიტა მოიჭრა, შიგნით მეორე ფირფიტაც ამოიჭრა. ახლა უნდა გაიჭიმოს. აი ეს კიდე უნდა ამოიჭრას ეს ერთი ცალი ფირფიტა და მე უკვე უნდა ჩაებას და კონკრეტულად ეს წამოვიდეს და შიგნიდან და გარედან მოხდეს დაჩაქუჩება, რომ გასწორდეს. ნუ მე უკვე გადავალთ უშუალოდ მორგებებზე, აი ეს რო გასწორდება ეს ყველაფერი, აი ეს შეხედა, აი აქედან უნდა დაიწყოს ეს გასწორება. და ნუ ეს სტოიკაც შემოსულია და მოკლედ ეს ყველაფერი რო გამოსწორდება, მე უკვე დავიწყებთ მორგებას კარების და სხვა დანარჩენი დეტალების. ხარი არის რომ მაგარი გაჭიმული არის და აი ეს დეტალი ეგრე არ მოდის რა, ეს მარტივი, ისეთი მყარი არის. აქ ძალიან საშუალო გავლა, ეს რო გაწყდება, ეგრე მიაკლავს ადამიანს. მენა გადაჭიმულია. მაგარი დაჭიმულია. ნახეთ რა მდგომარეობაშია შიგნით.
აი ესე გამოიყურება ავტომობილი ფარული დაზიანება. ყიდულობ, გონია მარტო ეს არის, მაგრამ აი ეს დეტალი გაუთვალისწინებელი ხარჯი არის სრული. ანუ ისედაც ხა დაზიანება ძალიან დიდი არის, ძარის დაზიანებაა და რთულია რა სამუშაოთაც. აი ხლა ამოსვლის პროცესი მიმდინარეობს. აი რამდენი ნაწილისგან დაიშალა ეს ერთი ადგილი. აქეთ კიდე დანარჩენი დეტალები გადასაწყობი. აქეთ არის განცალკევებული ეს დეტალები სათითაოდ უნდა გადავიტანოთ. აი ეს დეტალები და იქნება როგორც ქარხანა. აქაც ეს დაჭაჭყილი ადგილები გაიჭიმა, გასწორდა, ეს მოიჭრება ესეთნაირად და ჩაკერდება. შემდეგ უკვე გერმეტიკზე უნდა ავიყვანოთ, იმიტომ რომ აქ სულ გერმეტიკებია, შეხედეთ რამდენი უსვია. ახლა გადავედით ფაზლის აწყობაზე. აი შიდა დეტალები ყენდება უკვე სათითაოდ. აი შიდა დეტალები უკვე დავიწყეთ შედუღება, დავგრუნტეთ მთლიანად, რომ შემდგომში უკვე არ დაიჟანგოს. ამის გარდა კიდე ანტიკოროზიულსაც შევასხავთ შიგნით, სპეციალური ანტიკოროზიული სითხე არის, ზეთოვანი სითხე, რომელიც შეესხმება და კიდე უფრო მეტად დაცული იქნება. ეხლა უკვე გადავართ სხვა დანარჩენი დეტალების მორგებაზე. აი ეს დეტალია კიდე გასაკეთებელი. ზეთ. ნუ ამას რო გავაკეთეთ, მერე უკვე გარე მთავარი კანიც შედუღდება. აი ესეთ სიტუაცია ეხლა. ეს დეტალებიც იჭრება, ეს დაჭაჭყილი და იცვლება. ძალიან კარგია რომ მეპატრონე მოიტანა ეს მთლიანი დეტალი რომ ამას შევცვლი და კი არ ჩანს დაიფარება პატკილნიკის ქვემოთ. ვაფშე ვერავინ ვერ შეამჩნევს თუ არ დაშალა პატკილნიკი, მაგრამ რახან გვაქვს ჩვენც ბარემ შევცვლით ამ დეტალებს და გამოვა ძალიან კარგი. A few moments later. გერმეტიკები წავუსვით სულ. ეხლა რამდენიმე დეტალია სულ დარჩენილი შესაღებად. აი ეს გერმეტიკები ეს ლამაზად წაისვა აქაც, აი ეს ადგილები შეიღება მთლიანად და ეხლა დარჩა ფრთა და პაროგია დარჩენილი შესაღება და ეს კარები. ეს მოხსნილზე უნდა შევღებოთ. მოკლედ უკვე აწყობის ეტაპზე ვართ. აი ესეთნაირად გამოვიდა, შეღებილი არის, დამტვერილი არის, ტროიანი უკვე მაგ საკმაოდ ჭუჭყიანი არის ავტომობილი. ხო, ნაწილ შეიღება დეტალები, იმიტომ რომ ცალკე მოიხსნა წინაკარები, შიდა სტოიკა იყო შესაღებიში, შიდა დეტალები იყო მთლიანად შესაღები. ეხლა აწყობის პროცესში ვართ, გაჩვენებთ ეს კარებებიც გასწორებული, შეღებილი. აი ესე. იღება მარტივად, ნუ აქეთკენ სახილული გვაქვს მოხსნილი აწყობის პროცესში ვართ. ხო, აქ ეს ამას პლასტმასის ფრთები აქვს და ეს ტაივანის ფრთა, რომ ტაივანის არის ეს ფრთაც კაპოტი ხარისხში ცოტა მოიკოჭრებს საკმაოდ. ეს ბამპერიც, მოკლედ, აი ესეთნაირად ესე გამოვიდა, ახლა ჩამოხურავ, გაჩვენებთ. ესე აქეთკენ იწყობა პატკილნიკს ვაყენებდით. რაღაც ნიუანსები აქვს ამ ფრთას. აქ ფორმებს არ იმეურეს, ერთი მეურეს მხარეს, აქეთკენაც ესე. მაგრამ რაც შეიძლება მაქსიმალურად მოვარჯულეთ ეს კაპოტი, უფრო ცუდ ზაზორს იტოვებდა, აქ ზემოთ ეს მოხრილ მდგომარეობაში იყო და მოკლედ მაინც გავასწორეთ, არ გვინდოდა შპაკლი გვეხმარა ამაზე, მაგრამ მოითხოვა რა, იმიტომ რომ ცოტა უკეთესად რო დამждარიყო, ის ძალიან საშინელება იყო. დანარჩენი ესეთნაირად გამოვიდა ზაზორები, შეხედეთ. აი ესე. მტრიანი არის და მოკლედ ხვალე მთლიანად აიწყობა და უკვე წავა მეპატრონესთან. აი ეგენაც გავაღო ეს კარები. აი ეგეთ შეხედეთ, ეს ადგილი რაც ჩაეკერა. აი ეს ადგილი, ესე მშვენივრად გამოვიდა. ეს კარები თავისუფლად იღება და იკეტება, ყველანაირი პრობლემის გარეშე აქეთკენ. აი ესე ზაზურები, ახლა ამას მიყუდებული აქვს აქ X6M-ის რა ქვია, ნასატკები, ალბათ ეგენი გვაქვს დაყენებული და მიწებებული არის. გადაკეთება დაჭირდა ფრთას ორივე მხარეს, ორიგინალ მხარესთანაც ჩაიჭრა დეტალები. აქეთკენ აი ეს ზაზურები, აქეთ ეს კარები დავკეტოთ ესეთნაირად და ვფიქრობ
ძალიან კარგი გამოვიდა და რა ვიცი, ხვალე უკვე მზად იქნება, მთლიანად აწყობილი იქნება და წავა პატრონთან. ესეც უკვე დასრულებული X6 აწყობილი, დაზაზორებული. წყალი გადავასხით, რომ კარგად გამოჩენილიყო. უფრო სუფთად ყოფილიყო, საკმაოდ მტერში იყო. ესეც ზაზორები შვენიერი აქეთ ესეთნაირად აქეთ. რავი, ამოვანათებ თუ რა მდგომარეობაში იყო ეს ავტომობილი ჩვენთან, როდესაც მოვიდა. დაყენდა ტაივანის კაპოტი, ბამპერი, ფრთა, კარებები გასწორდა, ორიგინალი კარებები დარჩა, გასწორდა. ესეთნაირად ჩაკერდა ეს დეტალი, კიდევ ერთხელ ავხსნი. შიგნით იყო შესული, აქ შეიცვალა ეს პოლი, მეორე მხრიდანაც შეიცვალა, ძალიან ბევრი მეტალი იყო, რომელიც მოვჭერით, დაზიანებულ და შევცვალეთ და გამოვიდა, მე მგონი ძალიან კარგი. რაღაცა ნიუანსები ჰქონდა, კაპოტს გვაწვალა რაღაცებზე, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მოვარჯულეთ და კარგი გამოვიდა. აი აქედან შეხედეთ ახლა ეს ზაზორები. ესეთნაირად. აი ესეც უკვე გავაცილებთ ახლა X6. კარგად. ასე რომ, ვისაც სარობოტი და სათუნუქე სამუშაოები გჭირდებათ და სამღერლო სამუშაოები, ყველა კასტომერში